Levan Khabeishvili's danosebuli aktsia amjirat yustitsiis samministrostan gaimarta. Mtsire ritskhovani shekleba daqebidan maleve daishala. Utsqebasdan kholot Khabeishvili's plangis mtsire natsili iqo tsarmodgenili. Radikalebis saprotesto aktivobebs kholodghiurat gegmaven, rogorc tavadambuben mizani khelisuflebistvis diskomfortis shekna. Levan Murchiashvili gotqis upromets. ნახევარი საათით დაგვიანებული აქცია დაწყებიდან ზუსტად 40 წუთში დასრულდა. დღესაც ისევე როგორც გუშინ, ნაციონალურმა მოძრაობამ პარტიის ლიდერებისა და ხალხის მობილიზება ვერ შეძლო. უამინდობა, უდროობა და უსახსრობა. ეს მიზეზები ჩამოთვალეს დღეს პარტიის წარმომადგენლებმა იმის ასახსნელად, თუ რატომ იყო აქციაზე ხალხის მხოლოდ მცირე რაოდენობა. გარდა ამისა, სიტყვით გამოსვლების დროს დღეს ლევან ხაბეიშვილი ძალიან მკაცრი ტონით მოვისმინეთ. როგორც ჩანს, დაშლის პირას მყოფი პარტიის ახალმა თავმჯდომარემ პარტიული თანამდებობა უკვე კარგად მოიწონა. Ერგო და ყოფილ თუ მოქმედ კოლეგებს თითი დაუქნია. გაბრაზებულმა ხაბეიშვილმა დღეს მათ მოუწოდა და აუხსნა ის, რომ ახლა ტელეეთერებიდან ერთმანეთის ლანძღვის დრო არ არის. დაასრულეთ ერთმანეთის ლანძღვა და საათობით ეთერებში სხდომა ერთმანეთის სალანძღავად, როგორ არ ცხვენიათ, აი რისთვის იცლით ამ ცირკისთვის თქვენი ლაილაი ბლაბლაბლა მობეს და ყველას. ჩვენი ქვეყანა არის დასახსნელი და ამ საქმეში გადადეთ პირადი დაპირისპირებები, გავერთიანდეთ მთავარი მიზნისთვის. ეს არის ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი და პრეზიდენტ სააკაშვილის გამოხსნა. აქციების რიცხოვნობა შეიძლება არა, აქციების თანმიმდევრულობა, უწყვეტობა იქნება გარანტი იმისა, რომ ქვეყანაში მზარდი პროტესტი აგორდება, იმიტომ რომ უამრავი პრობლემა აწუხებს საზოგადოებას, სოციალური, ეკონომიკური, აი ეს პოლიტიკური ვითარება, პოლიტიკური შურიზიების ატმოსფერო, რომელსაც ქვეყანა ბოლო 10 წლის განმავლობაში ცხოვრობს, ბუნებრივია საზოგადოების კეთილდღეობაზე აისახება უარყოფითად. ამიტომ ეს აქციები გაგრძელდება. პარტიის ლიდერების მხოლოდ მცირე ნაწილი აქ, რატომ არ იმყოფებიან აქციაზე? ეს მათი გადასაწყვეტია, ზოგადად ეს აქცია არის აქტივისტური ხასიათის, შემაწუხებელი და წერტილოვანი. ზოგადად ჩვენ რა თქმა უნდა აი ამ პროტესტის მთავარი შედეგი და მიზეზი და მიზანი არის ის, რომ ეს პროტესტი აგორდეს და ყველა პოლიტიკოსის ვალია, განსაკუთრებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერების, რომ ახლა გამოიჩინონ ამ გადამწყვეტ ბრძოლაში თავგანწირვა. ნაციონალური მოძრაობა უკვე მეორე დღეა მცირერიცხოვან აქციებს მართავს. საპროტესტო მუხტი პარტიის ლიდერებმა ხვალ რამდენიმე მუნიციპალიტეტში დაანონსეს და საკუთარ მხარდამჭერებს მოუწოდეს, რომ ახლა მაინც ნუ დარჩებიან სახლში.